ნიკორელი კუბის დაარსებიდან დღემდე უამრავი დასამახსოვრებელი აქტივობა ჩატარდა. პერიოდულად ყველა მათგანს გავიხსენებთ, თუმცა ამჯერად ზამთრის სეზონიც დავიწყოთ და ბაკურიანში გავემგზავროთ. რომ ნაწილი გავისეირნებთ და დავაფანირებთ რა ამას ხედავს. მითხარი, ეხლა შენ ნერვიულობ? რამდენი ხანია რაც ცოტას ნერვიულობ, მაგრამ კარგა ხანია ავდგარ და რამდენი ხანია რაც არ მდგარხარ? 1-5 წელი იქნება. ჩვენ ქვევიდან გიგულს შევადგივრებთ, ხო? აბა შენ იცი. კარგი. ძალიან გახარებულები ვართ, რომ მართლა აქ მოვხვდი ნიკორელი კლუბი. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა შენ რომ ჩვენთან ერთად ხარ. ხო არ ნერვიულობ? არა, ნამდვილად არა. მადლობა ნიკორელ კლუბს, მადლობა ყველა ჩვენ თანამშრომელს და რა ბედნიერი ვარ ამ დღისთვის. ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ერთად ვართ. ასეთი თანამშრომლები რომ გვყევხართ. აბა წარმატებები ჩვენ და აბა შენ რა შვები, უნდა დაეშვა და არა, მე უნდა უღელს შევადგირო იმათ, ვინც დაეშვება. კი ბატონო, ჩვენ ამასობაში ავიდეთ თან და ვნახოთ ლამაზი ხედვა. მადლობა მინდა გადავხადო თქვენ შემოქმედების ჯგუფს და ნიკორას ამ შესანიშნავი დღისთვის. მადლობა თქვენ. საბაგიროთი გავისეირნეთ. თხილამურებზე დავდექით და ბოლოს კვადროციკლებით შეჯიბრებაც მოვაწყვეთ. ეს 2020 წლის თებერვლის მემორი იყო. გაელოდეთ და ჩვენთან ერთად გაიხსენეთ შემდეგი აქტივობა. ნიკორელებო, წინ არაერთი ლამაზი, დადებითი ემოციებით დატვირთული დღე გველოდებათ.